მოგზანდით. თქვენი მყოფებით მაჭახლის ხეობის ისტორიულ-ეთნოგრაფიულ მუზეუმში. Მუზეუმი ფუნქციონირებს 35 წელია. მობზანებული სტუმარი აქ ნახულობს იმდროინდელი მაჭახლელი ხალხის ჩაცმულობას, სახეობას, ეთნოგრაფიას და სხვას. Თუ როგორ ცხოვრობდნენ მთიან აჭარაში. Აი აქ არის ნაჩვენები ის პატარა ეპიზოდი მაჭახლელი კაცის ოჯახისა, მთელი აჭარელი კაცის ოჯახისა. Ახ არის ნაჩვენები აგრეთვე სუფრა, რომელზედაც 6 ადამიანი მიირთმევდნენ, ბაბუა გიდევსოს, ბებია წინდევს, დედა აკვანთან და სხვა. Აი აქ არის ნაჩვენები 100-150 წლის წინათ თუ როგორი ხის სახლები ჰქონდათ. Აი ასეთი ხის წაბლისაგან ნაშენი ხის სახლები იყო. Აი იქეთ არის საქონლის სადგომი, საცეხველი, ჩამური, რომელიც იყენებდნენ საცეხველად. წამობძანდით, ავიდეთ მეორე სართულზე. Მოგზანდით. Ეს არის ძველი ჯამის შენობა, რომელიც მუსლიმების სამლოცველო იყო. Ამ ინტერიერით ასეთნაირად იმიტომ შენდებოდა, რომ ქალებს და მამაკაცების ლოცვა ერთად არ შეიძლებოდა. Აი რაც შეეხება ამ კუთხეს. Ეს კუთხე სამუზეუმო ხარისხით ფასდაუდებელია, რადგანაც აი ეს არის ვაზი. Აი აგრეთვე არის აი ეგ არის ნაჩვენები დოქი, შიგნით არის ნაჩვენები ბორჯღალო, რომელიც მეორე მესამე საუკუნეში საქართველოს გერბი იყო. Აი ამ ხეობაში მზადდებოდა თოფი მაჭახელა, რომელმაც აღიარების წვერვალს იმით მიაღწია, რომ იმ დროისათვის არ იყო კაჟიანი საკეტის მქონე თოფი. თოფი იყო რვაწახნაგა, მას გავარვარების პერიოდში ახვევდნენ ფოლადის ბაპტას და აგრეთვე აყრიდნენ კვერცხის ნაჭუჭს და სილას და ისე ჭედნენ და ლულა უფრო მკრივი ხდებოდა და ამიტომაც სამიზნემდეც შორს გადიოდა. Და თოფს მე-18 საუკუნის მეორე ნახევარში დაახლოებით 40 ჭედელი მუშაობდა თოფის დამზადებაზე. Აი ესენი არიან უკანასკნელი ოსტატები, რომლებიც თოფებს ამზადებდნენ. ძირითადად იყო 4 გვარი: ნაგერვაძეები, ზნელაძეები, ქავთარაძეები და კახიძეები. Აი ეს არის ეშრეფ ნაგერვაძე, ხოლო ეს ასლან ზნელაძე, რომელმაც მუზეუმს საჩუქრად გადმოსცა თოფი მაჭახელას დამზადების ტექნიკური დაზგა, სადაც აკეთებდნენ თოფის ხრახნელს და ამზადებდნენ აი ამ დაზგაზე თოფის ლულას. წამოვძანდით, ავიდეთ მესამე სართულზე. აი აქ არის ნაჩვენები კერამიკული მხარე. Თუ როგორ მუშაობდნენ მაჭახლის ხეობაში თიხასთან. Აი ეს არის ფორენგები, რომელიც წყლის მილად გამოიყენებოდა. Აი აგერ არის კეცი, რომელზეც ჭაცაგრავდნენ ქოთანი, ლობიოსი, ქვეური, ღვინის პატარა ზომის და სხვა. Აი გადმოგზანდით, იქეთ ვნახოთ. Ქალთან საჩუქრად მიქონდათ აი ამით ოქრო და ვერცხლი. Აი აქეთ არის აქ გადიოდა სავაჭრო გზა ამ ხეობაში აზიასთან და მაკავშირებელი და ეს ფულები არის მიწაში ბახჩის ხნის და ეზოს გამოთხრის დროს მიწიდან ამოცვენილები. Აი არის აგრეთვე წარმოდგენილი თუ რამოდენ ჩართული იყო ვაჭრობასთან ეს ხეობა არის აქ ნაჩვენები. Აქ არის სკის დამზადებისა და თაფლის გამოსაღების სკიდან ყველა საშუალება. ეს არის ძველებური სკა, რომელსაც ყავრალიან სკას ეძახდნენ. თხილამურები თოვლზე სასიარულო. Აქ კი არის ნაჩვენები სახვეცი დაზგა, რომლითაც იხვეწებოდა მაგიდის ფეხები, ხერტლები და აი ასეთ ორნამენტებსაც აკეთებდნენ. აქ კი ხეზეკვეთილობის ნიმუშები, თუ როგორ მუშაობდნენ ხეზე. Მე მინდა გითხრათ, რომ იარეთ მუზეუმში და აი ამ მუზეუმში კიდევ ბევრ საინტერესოს და განსხვავებულს კიდევ ნახავთ. მადლობთ.